დია ყველგან იქ სადაც საქართველო, ყველგან იქ სადაც ინტერნეტია, მადლობა ყველას, ვინც ახლა გვისმენს, უსმენს, არ დაიდარდოს და გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მსურს ახლა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები, მორიგი სტუმრები. ეს გახლავთ ყველასათვის საყვარელი, ყველა თაობისთვის საყვარელი მომღერალი, მუსიკოსი თემო თათარაშვილი, რომლის სტუმრობაც, ესე იგი, მე პირადად ძალიან გამიხარდა და აი უკვე თვეებია გელოდები თემო და როგორც იქნა მოაღწიე ჩემს გადაცემამდე და რასთორია დღეს ისეთი მაგარი სიმღერის პრემიერა იქნება, რომ მოკლედ არ ვიცი რა, უკვე რომ ლაპარაკობ ყველაფერზე მოაბეზრო ხალხს. ხო, აბარა, ჩემი ცირა გვესტომრა ბზიშვილი, მე სამშაბათს აღვნიშნე, რომ ეს ცირა სკვირეულია თქო და როგორც დაუპირდი ჩვენს რადიო მსმენელებს, ცირა ბზიშვილი გვესტომრა სიახლეებით, როგორც მივხვდით, და ასევე მომღერალი გიორგი ციკლაური, მოგესალმებით. მოგესალმებით. როგორ? ბიზნესმენი. ბიზნესმენი. ო, მაინც არ აღვნიშნე ახლა ეს ფაქტი. თუმცა გიო, ესე ყველა სფეროში წარმატებულია, რასაც ხელს მოკიდებს. როგორ ხართ ახლა მითხარით და რა კარგია, რომ დღეს ესე იგი ორი ახალი სიმღერა დაპრემიერდება, რომლის ავტორიც გახლავთ ცირა ბზიშვილი. წინასწარ ვიტყვი, რომ მუსიკა, ტექსტი, არანჟირება სტუდია ეკუთვნის ცირას. ძალიან კარგად. ხო. ეს ორივე სიმღერა გიოსის და ჩემის არის გაკეთებული კორონას პერიოდში. ჩვენ უსაქმურად ამჯდარ ვართ ცირას მეშვეობით და ესე შევქმნით ახალი სიმღერები. ახალი სიმღერები შეიქმნა, რომელიც დღეს, როგორც ყოველთვის, მე ვიცი, რომ გამორჩეულად უყვარს ცირას. არ დაიდარდო ჩვენ სტუმრებს, ესე ვიტყოდი მე, და შესაბამისად ექსკლუზივის სახით დაპრემიერდება ეს ორივე სიმღერა ჩვენს ეთერში. ცირა, რას გვეტყვი აი ორ სიმღერაზე, რომელიც შეიქმნა, როგორც თემო აღნიშნა? ორივე მიკროფონში მე ვილაპარაკე. ბატონო, ეხა შენი კვირეულია და ორი მათამამებენ ბიჭო. მე 4, ლაშა, მე 4 მიკროფონი, მე 5 გამორთეთ. ხო, აბრახტებათ. Ну, რაც შეეხება სიმღერებს, ეს არის ჩემი ორი ძალიან საყვარელი ადამიანი, უმაგრესი მომღერლები. თემო სიმღერა ისე სიურპრიზად მოხდა, არც იცოდა თვითონ, სულ ამ ჩვენი რიგით მესამე სიმღერის შემდეგ, რომ არ შემდეგ შეიქმნა ეს სიმღერა. ელენე, თუ გვისმენს ახლა ეს სიმღერის სახელწოდება რომ დაგავიწყდა? ნუ სიმღერის სახელწოდება ახლა ბევრს არ ნიშნავს რომ დამავიწყდა. თუმცა აი ამ სიმღერის მერე სულ ჰქონდა თემოს ის განცდა, რომ რაღაცა გავაკეთოთ, მეოთხე გავაკეთოთ და რაღაცა კიდე სათქმელია, ხო? ხო, სათქმელი იყო და ხა მეხუთე დავიწყეთ უკვე. ხო, ისე რომ არ მითქვამს პანდემიის დროს, რა თქმა უნდა, ეს იზოლაციაში ვიყავით ოჯახი მთლიანად და ერთ დღესაც გადავწყვიტე, რომ всё, უნდა ჩავიდე ახლა მე ჩემ სტუდიაში და ესე მარტო დისტანციურად, ხო, ყველასგან გამმარტოვდი, დავწერე სიმღერა, ჩავწერე დემო ვერსია, გავაკეთე არანჟირება და ასე მზა სახით გადავუგზავნე თემოს, თან ისე რომ არ მიგწვა. ცირას დემო ვერსია იცი, ხო, რასაც ნიშნავს მზა სიმღერა? უკვე სიმღერა, კი. ხო, იმიტომ რომ ცირა რომ მიგზავნის ხოლმე, აი რაღაცა არ გააჟღერო არსადო, თვითონაც ხვდება, რომ ეს დემო საკუთით მაღალი დონე. არა, ყოველთვის ეგრეა. შეგიძლია რომ გაუშვა რადიო. შენ შეიძლება უკვე დავაპრემიერო ხოლმე. ხო, ну აი машинვე ძალიან ისეთი ეს გამოიწვია, ანუ ჯერ ერთი რომ კი ამბობდა, მაგრამ არ ელოდა რომ ესე უცბად თან იცოდა რომ სახლში ვიყავი. გიორგის სიმღერას რაც შეეხება, გიორგის სიმღერა გაცილებით ადრე დავიწყეთ და ვაპირებდით ეს არციცის. კი. თემურის 20 მარტს ხო ის ქონდა იუბილე და ვაპირებდით რომ ესე სიურპრიზად გიორგის სიმღერა, ეს სიმღერა, თუმცა 15-ში თუ 10-ში თუ მანამდე ჩავიკეტეთ და ვეღარ მოვასწარით ამ სიმღერის დასრულება. ეს ჩაწერილი არის ყველა გაზაფხულის მიწურულს, ეს ორივე სიმღერა, მაგრამ მე ჩვენ ვიყავით დაკავებული სხვა ისეთი საერთაშორის ძალიან სერიოზული პროექტით და რატომღაც ესე მოხდა, რომ ის პროექტი რომ დასრულდა და შემდეგ ვიდეორგოლით გადავიღეთ და საქართველოს მრავალ წერტილში ესე ერთად და გადაიღო, ზურამ გადაიღო ციციშვილმა, ხო, ზურამ გადაიღო. შემდეგ მოგვიწია უკვე ამის, ანუ როდეს
როდესაც დავბრუნდი და დავჯექი სტუდიაში ამ სიმღერების დასრულება, თუმცა არც ჩქარობდით, იმიტომ რომ რაღაცა უკვე ეხლა ის შემოდგომის დასაწყისისთვის ფიქრობდით, რომ იქნებოდა ამის პრემიერები და ასეც მოხდა და ახლა წარმოდგენილი ვარ ამ ადამიანებთან ერთად პრემიერთან გიო სიმღერას არ მეგონა ქვია ხო? ხო, აი ეს ვიცოდი რომ ეგრევე იტყოდი, იმიტომ რომ შენი შენსაც მეგონა, ჩემსაც არ მეგონა. გიორგი და შენ არ გეკონა. არი ფიქრობთ რომ ფანტაზია არ მეყო? უბრალოდ ესე ითხოვ სიმღერები ამ შემთხვევაშიც და შენ შეხოვაში. კი, მე ძალიან დავინტერესდი. მიუხედავად იმისა, სიმღერა მოსპენილი მაქვს, აი იმდენად მიხვდი რაღაცა ვერ აღვიდგინე, ვერ გავიხსენე და ის სახელწოდებამ ძალიან მიიზი და ჩემი ყურადღება დღესთან ანონსი დაიდო ჩემს Facebook გვერდზე და ჩვენმა მსმენელმა იცოდა უკვე დილიდან ვერო დღევანდელი ჩვენი სტუმრები თქვენ იქნებოდით. რაც შეეხება თემოს სიმღერას, აი მას შემდეგ რაც ეს დემო ვერსია შეკრა, რაც თემომ ჩაწერა ეს სიმღერა როგორც აღნიშნე გაზაფხულზე, იმის შემდეგ მე ესეთი პატარ-პატარა მონაკვეთები ჩემს Facebook-ზე იყო და მსმენელი მე მეკითხებოდა როდის დასრულდებაო, როდის დაპრემიერდებოდა. აი დღეს დაპრემიერდება ეს სიმღერა. ხო არა, სიმღერა დასრულებული პრინციპში კი იყო, უბრალოდ ესე გამოქვეყნების თვალსაზრისით გავაჩერეთ. ხო, კი ბატონო. და ძალიან ბევრ ადამიანს გავახარებთ, თუნდაც ჩემს Facebook მეგობრებს, იმიტომ რომ ის პატარა მონაკვეთი, რაც აიტვირთა თემოს სიმღერის, ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა და ხალხი ერი, ასე ვთქვათ, და ძალიან ბევრი ემიგრანტი. ნახოთ ახლა სიხშირით გაუშვებ, ახლა სიხშირით გაუშვებ და თან ჩვენი მსმენელებიც როგორ მოითხოვეთ. ნახა. თემო, ისე რამდენად უსმენ ხოლმე არ დაიტარდოს. კარგი, მე რო ვარ ეთერში თუნდაც. აი, რა თქმა უნდა, ადამიანიჯერო, მაგრამ დღეს პირველად ჩავწერ რა მანქანაში. იმიტომ რომ თან ნახე ინტერნეტში რა სიხშირეზეა. არ მე არ უსმენ მუსიკას. არა, ინტერნეტში ხო სხვანაირი ფორმით ხდება. მუსიკას არ უსმენ, მაგრამ მანქანაში უსმენ ძირითადად ინფორმაციას. აჰა, საინფორმაციოს, ანუ გაინტერესებს. ხო, და აი ამის გამო უბრალოდ თორე მოგისმენდი, რა თქმა უნდა, შენ მიწუმეთ ეს. კი, აბარა. ეს უკვე არის ჩავრთე და ის ქენ გაქვს. ხო, მაქვს უკვე, მაქვს. ნაპოვნია, ტალღა, გიო. მე სუ ჩართული მაგ. მე სუ ჩართული მაგ მანქანაში. ხო და იმას უსმენ ხოლმე. ანშანერე იქნება გვია. კარგია რომ ისმენ, იმიტომ რომ ახალგაზრდა ამ სიმღერის ფონზე უნდა გაიზარდოს. კი, და ცეკვა-ცეკვით მივდივარ ხოლმე დანიშნულ ადგილას. ხო, იმიტომ რომ მე ხა როგორც თემა მაგნიშნა, შენ ბიზნესმენი ხარ და ბევრი წერტილები გაქვს ისეთი, სადაც მოძრაობ და შესაბამისად თუ კი ყველგან მერია ჩართული ეს. დიდი მადლობა ჩვენგან და მაგალითად. სანამ ჩავახოლმე შენ არიცი რამ გადმოდივარ ხოლმე არის მერე და რომ ჯდები კიდე მერე და კარგი და დრო მოვიდა იმისა რომ არ მეგონა დავაპრემიეროთ ამ ჩარტვაში. მოდით კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ ის რომ მუსიკა, ტექსტი, არანჟირება და სტუდია ეკუთვნის ცირაკოს, რა თქმა უნდა ცირაბზიშვილს და ყველაზე მთავარი. ანუ როგორ მოხდა აი ამ სიმღერის ისტორია, მაინტერესებს, აი თემოზე აღნიშნე რომ რაღაცნაირად ელოდებოდა ახალ სიმღერას, მაგრამ რაღაცა ისე მოხდა, ხო, ძალიან სურპრიზის სახით, ესე მალე თუ შეიქმნებოდა არ ეგონა და აი გიო შემთხვევაში როგორ იყო? ანუ მაგისტაგონებით და ეგ სიმღერა სურპრიზი იყო თაკლო ისე რომ სურპრიზი. ანუ აი თემატიკას გულისხმობ, ანუ იყავით შეთანხმებული რაზე იქნებოდა სიმღერა, როგორი სახის იქნებოდა, როგორი ჟანრის იქნებოდა, ეგ მაინტერესებს მე. არა, არაფერზე არ ვიყავი შეთანხმებული, ერთი ვიცოდი რომ რაღაცას რაღაც სიახლე, ხო, სიახლეს ცირა და რომ მოვისმინე. მიუხედავად ამდენი წლის ჩვენი ერთობის, ჩვენი მუსიკალური შემოქმედებითი მუშაობის ძალიან მრავლად გვიმუშავია ჩემს შემოქმედებაზე, გიორგის რიგით მესამე სიმღერა, ეხლა ჩემს ავტორო, რომელიც მის რეპერტუარშია. და ნუ განსა არ მქონდა იმის, რომ რაღაცა ჩემი სიმღერა აკლდა ან მსგავსი რაღაც. ხო, იმიტომ რომ გიო სხვადასხვაგვარად ძალიან ბევრ სიმღერებს ალამაზებს თავისი ვოკალით, მე მინდა აღვნიშნო, თუნდაც მერე აი ჩვენ იყო საუბარი და მადლობა შენ, რომ შენი მომკალით, შენი ვოკალით გიო გონია რომ ჩემი სიმღერები მას გაუკეთოთ, სირა მამდოს სულმე ჩემ დაბადების დღეზე გაუკეთებია სიურპრიზი, რომ უნდა იმღერას გიოს და ჩემთვის გააკეთა. ეგ უკვე ორი სიურპრიზია. და ჩემთვის რომ ჩვენს გადაცემაში დაპრემიერდება, ხე დავწერე. ხო და ეს არ ყოფილა ეხა რო გითხრა ამ სიმღერაში რაღაცა ისე დავჯექი შთაგონებით მოვიდა, არა.
ეს არის ისეთი სიმღერა, რომელიც მე ვფიქრობ ყველაზე მეტად გიორგის სამღერია, ყველაზე მეტად მისი სტილია, ძალიან ახალგაზრდულია და მე ვფიქრობ, რომ ამ სიმღერას ძალიან ბევრი გულშემატკივარი ეყოლება მოსმენისთანავე. ახალგაზრდულზე როგორ გაიცინა? არა, მეც უცბად შენი ასაკი გავახსენდა და მე ჩამეცინა. მაგრამ ვოკალი ხო ბერდება. არა და თაკოზე და თემოზე პატარა ვარ და რატო უსმენთ შემასაკს ხალხზე? მოკლედ, ეს არის აი პონტის სიმღერა, ესე სიტყვით რო დავახასიათებ, გართობის ხო რაღაცა კარგი განწყობის. არ არის აქ დიდი მუსიკალური არც ფილოსოფია, არც ჩვენი ძალების დემონსტრირება, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ გიორგის ვოკალი ძალიან კარგად იცის ხალხს. უკვე გაიცნო და ყველა მიცის, კი ბატონო. ჩემი ჰარმონია და ჩემი შესაძლებლობები და ჩემი სევდაც უკვე ცნობილია. ეს არის ისეთი სიმღერა, რომელიც არ გიქმნის რაღაცა იმის განწყობას, რომ უნდა მოუსმინო. ეს სიმღერა გაძლევს იმის განწყობას, ააყვე, იცეკო და გაერთ. ხადე მოვისმინოთ ახლა. გიორგი ციკლაური სიმღერა არ მეგონა, მოისმინეთ, შეაფასეთ და შეიყვარეთ.